მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. ტაროს გაშლა ერთგულებაზე და ღალატზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. დაგაინტერესდებათ ეს, ვისაც აინტერესებს თავისი პარტნიორი რამდენად ერთგულია, ან რამდენად მოღალატეა. ვნახოთ აბა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. ამ სქემაზე იქნება განლაგებული ხუთი შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება: თქვენი პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ რას განიცდის? როგორი გრძნობებით არის თქვენს მიმართ? გაინტერესებთ ხო? მეორე: მისი დამოკიდებულება მონოგამიასთან, აი როგორ დამოკიდებულებაშია მონოგამიასთან, რამდენად უადვილდება, რამდენად მისაღებია მისთვის მონოგამია? ეს არის ერთგულება, ხო? ერთ პარტნიორთან ყოფნა. მესამე: მიზეზი, რომლის გამოც შეიძლება თქვენი პარტნიორი სხვასთან წავიდეს. მეოთხე: რამდენ როგორ ხედავს ტარო აი ამ ურთიერთობაში ღალატს. და მეხუთე: როგორ უნდა მოიქცეთ. აი ეს არის. აქ ცოტა ჩავასწორებ ამას. როგორ ხედავს ტარო, რამდენად არის, ნუ ამ ურთიერთობაში თქვათ ღალატი. კი ბატონო, აი ესე ნახოთ, ხო? შევეკითხოთ ახლა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით და დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ვისაც აინტერესებს თავისი პარტნიორი რამდენად ერთგულია მის მიმართ. ნახოთ, პირველი: თქვენი პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ. მეორე: თქვენი პარტნიორის დამოკიდებულება მონოგამიასთან, ანუ რამდენად ერთგულია თქვენი. ეს არის მეორე. მესამე: მიზეზი, რომლის გამოც შეიძლება თქვენი პარტნიორი სხვასთან წავიდეს. მესამე. მეოთხე: როგორ ხედავს ტარო ღალატს ამ ურთიერთობაში? ნახოთ აბა, როგორ ხედავს ტარო ღალატს ამ ურთიერთობაში. ვისაც აინტერესებს აი ამ საკითხზე გაშლა პერსონალურად, აი ამ სქემის მიხედვით გაიშლება მისთვისაც. ეს არის საჯარო გაშლა და პერსონალურად, ვისაც მოესურვება აი ამ თემაზე, მისთვისაც აი ამ სქემით გაიშლებათ, ხო? ვიმეორებ. ხო, ესე იგი, მეხუთე: როგორ უნდა მოიქცეთ ამ სიტუაციაში? პირველი: თქვენი პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ. ნახოთ აბა. თქვენი პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ, რა ხდება? ეს ნახეთ. რატომ ამოდის ეს? დასრულდა ახლა ვითომ ყველაფერი? თქვენ ვინც მიყურეთ მე? ტარო ზოგჯერ ისეთ როგორ მუშაობს, აი როგორც Wi-Fi, ისე იჭერს ვიღაცების ინფორმაციას. თქვენ ვინც დაინტერესებული ხართ ახლა ამ საკითხით, თქვენი ინფორმაცია მოდის აქ. თქვენი პარტნიორი, რომელიც გულნატკენია, გულმოკლულია, განადგურებულია, დართშია, სევდაშია, აი ასე ჩანს. მოდით აბა ჩავეკითხოთ, რას ფიქრობს აი ახლა თქვენზე მისი მონატრება. მისი მონატრების გრძნობა თქვენს მიმართ. ის გაგვირდებათ თქვენ და ელოდება თქვენგან ნაბიჯის გადადგმას. და ფიქრობს, იქნებ მოიფიქროს და თვითონ გადმოდგას ნაბიჯი, აი რაღაც ესე. მეორე: მისი დამოკიდებულება ზოგადად მონოგამიასთან, ანუ ერთგულებასთან. მისი დამოკიდებულება მონოგამიასთან.
აქ ჩანს ეს ადამიანი ერთგული. აბა ვნახოთ კიდევ დამატებით ინფორმაცია, რამდენად ერთგულია ეს პიროვნება. კი ბატონო. კი ბატონო. ამ პიროვნებისთვის ერთგულება არის ძალიან ძვირფასი, ზოგადად. თვითონაც აფასებს ამ ერთგულებას და თვითონაც არ არის მოღალატე გესმით. აფასებს. ეს იქნება მეუღლეობაში ერთგული მეუღლე და თუ საყვარლის სტატუსით არის ქალის ცხოვრებაში ერთგული საყვარელი. აი რაღაც აი ესე ჩანს. მესამე მიზეზი, რომლის გამო შეიძლება თქვენი პარტნიორი სხვასთან წავიდეს. Ну, мизези ერთადერთი შეიძლება იყოს ამ ურთიერთობის დასრულება. ან რა იცით, ან შეიძლება მობეზრებაც, რაღაც აი ესე. როცა რაღაცა მთავრდება. როცა რაღაცა მთავრდება, მაშინ შეიძლება წავიდეს ეს ადამიანი სხვასთან. აბა ვნახოთ, რამდენად არის შესაძლებელი, რომ ასეთი რამე მოხდეს თქვენთან მიმართებაში. რამდენად არის შესაძლებელი, რომ ეს მოხდეს თქვენთან მიმართებაში? ეს ადამიანი თქვენგან ადვილად ვერ წავა. ეს ადამიანი თქვენ ადვილად ვერ მიგატოვებთ. თქვენ ამოდიხართ როგორც მაგიური ქალბატონი, რომელზედაც აი მიწეპებულია ეს აი ეს ადამიანი რაღაც ესე. კარმულად, მენტალურად, რაღაცნაირად დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ, აი ასეთნაირად. მიჩვევა. მიჩვევა. მეოთხე, როგორ უნდა მოიქცეთ? როგორ უნდა მოიქცეთ? აი აქ ჩანს, იცით რა არის? ცოტა არ იყოს თქვენი სიცივე ჩანს, თქვენი გაციება ჩანს და ძალიან ცივი გონებით მოქმედებს. ამ ურთიერთობაში რომ იცოდეთ, თქვენ მისი გრძნობები უფრო მეტი ჩანს ვიდრე თქვენი. მისი ლტოლვა უფრო დიდია ვიდრე თქვენი. აბა ნახოთ, რამდენად ძვირფასია ეს ადამიანი თქვენთვის. რამდენად ძვირფასია ეს ადამიანი თქვენთვის, ნახოთ. თქვენ გაქვთ ორი არჩევანი ეხლა. ეს, ვისთანაც ხართ და მეორე კიდე ვიღაც. შემონახული გაქვთ, ასე ვთქვა. თუ ეს არ იქნება, შეიძლება მეორე დღესვე იმასთან გადახვიდეთ, გესმით? Ну, ურთიერთობა გააგრძელოთ სხვასთან. აი, მოკლედ არჩევანი გაქვთ. და ამ არჩევანს გააკეთებთ ძალიან ცივი გონებით, იცით? ძალიან. აი, ამ ურთიერთობაში შეიძლება ითქვას, რომ სუსტი რგოლი არის თქვენი პარტნიორი. ის ვერ უძლებს გამოწვევებს, ვერ უძლებს სირთულეებს ამ ურთიერთობაში, ვერ უძლებს კონფლიქტს. ნახოთ მეხუთე, როგორ უნდა მოიქცეთ თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენ თუ გინდათ ეს ადამიანი, თუ გიღირთ ეს ადამიანი, უნდა გააქტიურდეთ, უფრო მეტი აქტივობა უნდა გამოიჩინოთ, მეტი ყურადღება უნდა გამოიჩინოთ, წინააღმდეგ შემთხვევაში ყველაფერი მიდის იქით, რომ უბრალოდ ჩაქრება თქვენი ურთიერთობის მუხტი. და ეს პიროვნება უბრალოდ იძულებული გახდება, რომ გადავიდეს სხვასთან. ესე იგი, მიზეზი, რომლის გამო შეიძლება თქვენი პარტნიორი სხვასთან წავიდეს, მესამე იყო ეს, ხო? აი ეს. მიზეზი. Ну, აი ეს არის დასრულება. Ну, ძალიან საფუძვლიანი დასრულება. რომ და დაინახოს ამ ადამიანმა ნათლად, რომ ეს დასრულდა ეს ურთიერთობა და მე გადავა სხვასთან. მაგრამ მანამდე, ხო? მანამდე თქვენ ძალიან ძვირფასი ხართ მისთვის. ძალიან. და მე აქ ერთი შეკითხვა მაქვს კიდევ საბოლოოდ. როგორ მოსწონს სამყაროს თქვენი აი ეს ტანდემი, თქვენი ურთიერთობა? როგორ მოსწონს სამყაროს თქვენი ეს ურთიერთობა? ეს არის განვითარებადი ურთიერთობა, როცა ადამიანები კარგად არ იცნობენ ერთმანეთს და
რაღაც სიტუაციებში უფრო კარგად უღრმავდებიან ერთმანეთის ხასიათს. აი ეს გართულებული სიტუაციები თქვენ გეხმარებათ, რომ ერთმანეთი უკეთ გაიცნოთ. ეს არის ტრანსფორმაცია, აი ასეთი გაცვლა, გამოცვლა ჩანაფიქრის, სულის, მენტალურად. აი ნახეთ. ურთიერთობა, რომელიც დროშია გაწელილი და ფარველი ანგელოზის ქვეშ იმყოფებით, ორივე სამყაროს თანადგომა ჩანს. გრძნობები, გრძნობები, ემოციები, ემოციები. აქ ჩანს პროგრესი, აქ ჩანს პერსპექტივა და ვნახოთ, შევეკითხოთ აბა. ოჯახის შექმნის პერსპექტივა როგორია ამ პიროვნებასთან? ვენი ოჯახის შექმნის პერსპექტივა. კარგით, ეხლა აქ ისეთი პასუხი ამოვიდა, რომელიც შეიძლება საჭირო არც იყოს რომ გითხრათ. მოდი თქვენ თვითონ შეხედავთ სიტუაციას, როგორ განვითარდება. კარგით, ასე გავაკეთოთ. ეს არის საჯარო გაშლა. პერსონალური გაშლა რომ ყოფილიყო, მაშინ გეტყოდით, მაგრამ ეს არის საჯარო გაშლა. არ მინდა რომ დაგაპროგრამოთ და თქვენ თვითონ შეხედეთ სიტუაციას, როგორ განვითარდება მოვლენები და იმის მიხედვით მოიქეცით. მეტი პოზიტივი, მეტი სიყვარული, მეტი დათმობა, მეტი ყურადღება, თუ გინდათ თქვენ ამ ადამიანის შენარჩუნება. აი ეს არის პირადად ჩემგან ესეთი რჩევა, როგორც ტაროლოგისგან. გმადლობთ, რომ მიყურეთ, გმადლობთ, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააცკაპეთ. ეს იქნება ერთგვარი გაცვლა, გამოცვლა ტაროსთან, ტარომ ინფორმაცია მოგაწოდა და თქვენ ალაიქებთ ვიდეოს. ასე მუშაობს ტარო. თქვენი მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთაც. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. აი ესე როგორც მე ვეკითხები. თუ მოგესურვებათ, ამ სქემის მიხედვით გავშალოთ იგივე საკითხზე თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვათ თუ რამე ამოსაუდნელი, თქვენ უკვე გეცოდინებათ, რომ ეს ასე მოხდება და შეიტანთ რაღაც კორექციას იმ თქვენს აქციაში, თქვენს ქცევებში, თქვენ საუბარში და შეიძლება საერთოდ შეიცვალოს კიდევაც ამას ეს სცენარი, შეცვალოთ კურსი. კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა. ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.